So, yes, ბარდო awaken. გამოღვიძებული სიფხიზლის ყოფის ბარდო, so-called რომელსაც ვეძახით აი ამ conscious living. ცნობიერი ცხოვრების ბარდოს. Although we should be really თუმცა უნდა ვიყოთ don't have time, but we should be really არ გვაქვს დრო ამისათვის, მაგრამ discussing what we mean by living. წესით უნდა განვიხილავდეთ, რას გულისხმობთ სიცოცხლეში, აი ამ ყოფაში. ეს განმარტება სიცოცხლის ხშირად ბუნდოვანია. Living and therefore living სიცოცხლე. being. რა არის სიცოცხლე და And then it really შესაბამისად ცოცხალი it's არსებები, like გრძნობითი არსებები. then it really opens ამის big subject. განხილვა მთელ რიგ ახალ საკითხებს ხსნის The ჩვენთვის. study of living and living being. სიცოცხლის, ცოცხალი არსებების შესწავლა. So when the Mahayana Buddhists აი say, მაგალითად, "May როდესაც all მაჰაიანა living- ბუდისტები may all ამბობენ beings, და აი sentient ყველა beings, ცოცხალი, living beings გრძნობითი არსება be happy or იყოს be free ბედნიერი, from suffering, all that." იყვნენ ტანჯვისაგან თავისუფალი. The definition of living is quite მათი- important, but მათთვის განსაზღვრება maybe it აი will ამ come up ცოცხალი later. არსების მნიშვნელოვანია. but anyway, for შეიძლება now, დავუბრუნდეთ this- ამას უფრო მოგვიანებით, მაგრამ ახლა this მინდა projection უბრალოდ that you are ვახსენო, sitting there გავიმეორო, რომ sitting აი here. ეს ბარდო არის პროექცია. აი პროექცია იმის, today რომ is slightly თქვენ cold. მაცხეთ ხართ, მე აქ ვარ, რომ დღეს უფრო გრილა ვიდრე გუშინ. And this is year 2022. და რომ ახლა all of that 2022 this წელია. is the აი ეს Bardo of ყველაფერი, ეს არის ბარდო, awaken. გამოღვიძებული. And we talked about how this და perhaps ყოფის is ბარდო. probably და the ჩვენ most important for a yogi. გუშინ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს ბარდო, I mean, ყოფის for an ბარდო, aspiring yogi. დამწყები I should really იოგისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. specific. მინდა რომ ხაზი გავუსვა. For ეს არის beginners, this is the most დამწყები important. იოგისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ბარდო. Because here იმიტომ რომ აქ you will be bothered by აქ თქვენ გაწუხებენ feeling თქვენი გრძნობები, stuff like angst that we talked ემოციები, yesterday. აი მაგალითად შიში, რომელსაც გუშინ Now, ვისაუბრეთ. if you are slightly more matured, თუ but უფრო I'm a yogi, then გამოცდილი იოგი of ხართ, course, the მაშინ dream თქვენთვის Bardo is very სიზმრის ბარდო არის მნიშვნელოვანი, handy ხელსაყრელი. because იმიტომ რომ a lot of things you ბევრი can რამ do სიზმრის without ბარდოში much risk. შეგიძლიათ გააკეთოთ free of charge. რისკის გარეშე. There's a lot of ეს free lunch during the ასე dream. ვთქვათ, Well, ფასის not entirely. გადახდის გარეშე. According to the Bodhisattva Yana, even in the თუმცა dream, თლად you ასეც could არ არის, create იმიტომ რომ karma. სიზმაშიც კი შეიძლება შექმნათ კარმა. But მაგრამ there's the dream bardo, which we discussed. გავიმეორებ, რომ სიზმრის ბარდო, And, რომელიც if you are a განვიხილეთ yogi, უკვე, You try to გამოცდილი manipulate them. იოგისათვის Manipulate მნიშვნელოვანია. is not the right word. You try to თქვენ შეეცდებით ის take გამოიყენოთ. advantage of the dream bardo because გამოიყენოთ, იმიტომ რომ it's very, It's- very ეს ძალიან lucrative for ხელსაყრელია awareness. It can be ცნობელობის very გაღრმავებისათვის. lucrative. Okay, now the samadhi. ახლა I სამადის didn't ბარდო. finish მე some ვერ of the დავასრულე points. სამადის ბარდოზე საუბარი. Samadhi სამადი is this samadhi არის bardo when we talk ეს about ბარდო, six როდესაც bardo, the ექვსიდან bardo of აი ამ samadhi, ერთ-ერთ ბარდოზე სამადის course. ბარდოზე ვსაუბრობ. not every რა თქმა უნდა,
Those ეს who are not doing the ყველასათვის samadhi, of course not. არ They არის don't have the რელევანტური, იმიტომ რომ Bardo. თუ სამადის გამოცდილება არ Although გაქვთ, ეს ბარდო There are თქვენთვის არ some არსებობს. argument from some other თუმცა scholars. არის წარმოდგენა ბუდიზმში, სხვა Some other სკოლებში, scholars, სხვა მწიგნობრების მიერ, That რომ I think it's becoming too technical. მაგრამ მე Maybe ვფიქრობ, ახლა ძალიან ტექნიკური გახდება ჩვენი საუბარი. for ამიტომ now, მოდი let's ნებამომეცით just- დავუბრუნდეთ let's just, მარტივად say მივოვიხილო samadhi bardo ეს სამადის is ბარდო. your choice. სამადის You ბარდო want to do თქვენი samadhi, არჩევანია. and თუ you- გინდა and სამადი supposedly you და should choose, წესით უნდა აირჩიო, because უნდა მიელტყოდე the ამას, world- უნდა you know, like, შეხვიდე. this იმიტომ რომ world is this აი is ეს- a very unique ეს სამყარო, world. ეს ყოფის ბარდო very, very უკვე unique world. უნიკალურია, საოცარია. Because it's just so interesting, isn't it? იმდენად საინტერესოა. I mean, there's things like აი, trees, გვაქვს mountains, ისეთი რაღაცები, this is როგორც არის beautiful. ხეები And a little თები bit down there, there's და a place ცოტას called Beijing. გაიული აქვე All that და is ბაზარი so გვაქვს. fantastic. საოცარია, It's just such a ფანტასტიკური, unique world. უნიკალური სამყაროა. Bardo awaken. აი ეს Even გამოგვიძებული more ყოფის unique ბარდო. world or the universe is the dream world. ამაზე უფრო საოცარი There- არის სიზმრის ბარდო. You know, იქ amazing things. საერთოდ happen. საოცარი And it's რაღაცები just- ხდება. I mean, like აი, the dream that I told you. სიზმარი, my რომ own experience. რიც მე მოგიყევით. It's another world. ეს საერთოდ სხვა სამყაროა. საერთოდ. Suddenly, you know, you უცებ speak strange შეგიძლია languages, ისაუბრო you can უცხო understand ენებზე, language, ენები, so on and so forth. რომლებიც არასოდეს გისწავლია, გაიგო. Now the samadhi, world of samadhi ახლა is სამადის actually another სამყარო world. საერთოდ სხვა. And this is the world that a lot of people და don't ეს even არის come close. სამყარო, რომელთანაც ბევრი ადამიანი ახლოსაც ვერ Lot მიდის. of what we do nowadays, ძალიან ბევრი mindfulness რასაც and ჩვენ relax, ვაკეთებთ დღესდღეობით don't think სოფლიოში, they're ეს really going to the mindfulness-ის, samadhi world. mindfulness-ის They're მედიტაცია, just რომ მგონია რომ relaxing. ამას მიყავდეს ადამიანი going to a პრაქტიკოსი სამადისაკენ. resort. ისინი უბრალოდ they're just ისვენებენ, With the help of დუნდებიან music, მუსიკის საშუალებით, რომელიც აქ ყოფის some ბარდოშია, incense, awakened world, საკმევლის right? საშუალებით. cushion, აქვთ nice environment. სამედიტაციო ბალიში, კარგი გასაამური გარემო, მაგრამ ეს Awakened ყველაფერი ამ ყოფით ბარდოში აქვთ. But if you can enter to the მაგრამ samadhi world, თუ and by the way, შეხვა სამადის I'm making it sound like სამადიში it's something და so უნდა ვთქვა, exotic ეხლა you მე will not be ისე able to. It's actually not. ვწერ ამ It's სამადის თითქოს ეს so რაღაც simple. ეგზოტიკურია. It's too რეალურად easy. ის ძალიან You მარტივია, can't just ჩვეულებრივია. ის იმდენად მარტივია, რომ many, ამას many things. არ It's too იჯერებთ, simple. არ იღებთ. You will not trust it, ანუ and you ის will not buy it. იმდენად you will- მარტივია, Yeah, you. რომ თქვენ Yeah. იმდენად ჩვეულებრივია, რომ თქვენ Yeah, it's too არ small, იღებთ მას, one. არ იჯერებთ. And it's too ამას გარდა uninteresting. ის ასევე ძალიან უინტერესოა. And this is one of the და problems. ეგ არის ერთ-ერთი Because პრობლემა, you იმიტომ are რომ I mean, you are შენ doomed ბავშვობიდან as a განწირული seeker of ხარ, interesting life. რომ ეძიო და სდიო This is what happened from the time you ინტერესებს. went to the kindergarten school all საბავშვო the way until ბაღიდან you finished მოყოლებული You have been ოქსფორდის და ოქსფორდის told უნივერსიტეტის that დასრულებამდე things have to be გასწავლიდნენ, sensible, რომ things შენი have to be ცხოვრება უნდა იყოს interesting. საინტერესო. So you have become a და ასე sucker of interesting გახდი life. საინტერესო And this is ცხოვრების, why საინტერესო this გამოცდილებების moment of მადევარი და მაძებარი. Nowiness. This აი moment ეს გამოცდილება ახლა actually the great Gagyu people, აწმყოსი. the Mahamudra people, the Milarepa, I'm sure you may have კარგის heard დიდი start from ოსტატები, Milarepa. მილარეპა According მაგალითად, to his დარწმუნებული ვარ, lineage, გაგიგიათ. მათი They even სწავლებების term it as a მიხედვით, Tamalji Shepa, which ისინი means ordinary სამადის mind. საერთოდ They ეძახიან say ჩვეულებრივ That the გონს. whole ისინი ამბობენ, whole problem რომ arises მთელი because რიგი you want the პრობლემები special. წარმოიქმნება იმიტომ, რომ You გინდათ want to იყო have the special thing. განსაკუთრებული, კონდეს განსაკუთრებული ordinariness გამოცდილებები is და ეს ჩვეულებრივობა what you should be looking გაშინებს. Anyway, we don't need to go in there right now. მეც But, აღარ ჩავუღრმავდები okay, so ამას, მაგრამ it's too simple. მინდა გავიმეორო, ეს არის And it's სამადი too არის ordinary. ძალიან მარტივი, ძალიან ჩვეულებრივი, It's just not interesting. უინტერესო. Okay? The worst one. და ყველაზე უარესი
It's too scary. ის ძალიან საშიშია ბევრისათვის. It's because ეს იმიტომ, რომ იმდენად ხარ მიშვეული გავს აი უინტერესობას, მაგრამ ოდნავ განსხვავებულია, როდესაც ვამბობ რომ საშიშია, რატომ? იმიტომ რომ იმდენად ხართ მიშვეული კომფორტის ზონაში ყოფნას, აი მაგალითად სადაც ყველაფერის თავისი ადგილი აქვს, ყველაფერი იცით რა არის. აი თუნდაც სადე მედიტაცია 2 წუთი და 2 წუთის შემდეგ შენიშნავ რომ გონება ეძებს რაღაცას, აი მაგალითად გამოიხატება ეს ზებნა იმაში რომ მოგბეზრდება, ან პირიქით შფოთი გაგიჩნდება. სამადი არის დიდი განყენებულობა. ეს კარგია თქვენთვის. გინდა განყენებული იყო? ეს არის სამადი არის ხელოვნება, რომ იყო განდეგილი. მაგრამ ვის უნდა განდეგილობა? ვის უნდა იყოს მარტო? ეს საშიშია ბევრისათვის. და ეს არის რასაც ბევრი დიდი ოსტატი ინდოეთიდან მე სხვათა შორის უნდა აღნიშნო, რომ მხოლოდ ბუდიზმში არ არის ეს სწავლებები, ასევე ინდოეთში ჩვენ გვხვდება სხვა მემკვიდრეობითი ხაზები, ჯაინიზმი, პურვა მიმანგსას, ნიასას. მათ აქვთ საოცარი ინსტრუქციები თუ როგორ დააფასოთ აი ეს ჩვეულებრივობა. და ეს მიღწევადია. ეს არის როგორც აი It's actually doable. It's so simple. მიღწევადია. სამადი. I don't know. ადვილია. For some reason, მაგრამ რატომღაც we just don't. ჩვენ უბრალოდ არ გვინდა. We don't do it. არ We ვაკეთებთ. just cannot არ შეგვიძლია. dwell on that. არ შეგვიძლია And ავიტანოთ. this აი ამ განდეგილობაში. simplicity, this ყოფნა. ordinariness არ შეგვიძლია მივიღოთ, ვერ ვიტანთ აი ამ ჩვეულებრივობას, is სისადავეს. for the beginners. You should look for, დამწყებებისათვის თქვენ უნდა long მიელოდეთ, for, aspire გქონდეთ for. სურვილი, მიიღწვოდეთ really search. სამადისაკენ, ეძიოთ სწავლებები, რომელიც You should really go დაგეხმარებათ. around searching for this. And then და შემდეგ, there's a stages of really დგება going deeper დრო, and deeper and deeper into როდესაც the თქვენ ამას simplicity. ჩაუღრმავდებით, why ჩაუღრმავდებით ამ სისადავეს. Probably I confused everyone yesterday. და I said, შეიძლება ამიტომ core არის practice, გუშინ the მე რაც core ვთქვი, practice of ბევრისათვის the შეიძლება instructions for დამაბნეველი this Bardo იყო, samadhi იმიტომ რომ მე is to ვთქვი მაშინ, shrug off რომ What are we სამადის shrugging off? ბარდოს მთავარი პრაქტიკა არის რომ everything that makes things მოი- not simple. მოიშორო თავიდან თვითონ ეს სამადი. მაგრამ რას Everything that გულისხმობდი, makes things რომ მოიშორო, interesting, მოიწყვიტო თავიდან ყველაფერი, sensible, რაც საინტერესოა, Miserable. რასაც აზრი so აქვს, scary. რასაც მნიშვნელობა აქვს. and ეს it's ძალიან really, really bad if you want to sell საშიშია. this. Nobody საშიშია wants და to buy აღიქვამენ ამას, ეშინიათ ამას. this because it's ამის. just, how do you market this? და ისედაც როგორ უნდა მოახდინო Hey, ამის ასე can you ვთქვათ do you want მარკეტირება. That's totally sort of useless. რა You know, უნდა something უთხრა like this. იოგებს, დამწყები იოგებს, რომ აი სამადი არის ისეთი anyway, რაც არის სრულიად If უაზრო. you, even for a მაგრამ split moment, თუნდაც წამის and მეასედითაც just for the კი, sake of conversation, უბრალოდ split moment, აი not going the წამის past, მეასედშიც not going to კი the future, არ but წახვალთ just be წარსულში, aware. არ წახვალთ მომავალში და I'm looking at this შეიცნობთ, purple იცნობთ flower and just აწმყოში being რა there, გამოცდილებაც even for a აღმოცენდება, აი split მაგალითად moment. That უყურებ moment ამ ყვავილს. is this აი ეგ exceptional, მომენტი incredible არის world. საოცარი This სამყარო. world is აი ეგ uncontaminated წამის by the მეასედიც senses. მოიცავს საოცარ What an სამყაროს, რომელიც amazing world. არის დაუბინძურებელი მთელი რიგი აღქმებით. You know how much problems do we have with the gender issue? რამდენი პრობლემები გვაქვს ჩვენ Why? Because it's აღქვის გამო. complicated. აი მაგალითად გენდერი. Here, რატომ? in იმიტომ რომ that moment, ეს
რთულია აქ აი იმ მომენტში შენ არც ქალი ხარ, არც კაცი. არავინ, არაფერი. რამდენი პრობლემა გვაქვს ჩვენ რასასთან, რელიგიასთან. But as I said, it's very scary მაგრამ როგორც თქვი, ეს ბევრისათვის საშიშია. Sort of trapped with this იმიტომ რომ ჩვენ system of paying bills and ჩვენ გართულებული დაატყოვებულები ვართ მთელ ამ სისტემაში, უნდა ვიცხოვრო, ოჯახი გადავიხადო, გადასახადები. მაგრამ ანუ მე მინდოდა ეს უბრალოდ დამესრულებინა სამადის ბარდოს ეს საუბარი და მიმომეხილა ეს პირველი სამი ბარდო ყოფის სიზმრის და სამადის მათთვის ვინც შეიძლება დღეს შემოგვიერთდა. ახლა some of the term I'm using here, I'm doing it just this time so that we can communicate. მე რამდენიმე ტერმინს გამოვიყენებ, the terms properly. არ გადავთარგმნი. Okay. და შემდეგ განმარტა. Chica pardo. Chica pardo. Dying now. Now this სიკვდილის ბარდო. This will take some time. ამისათვის ჩვენ დრო დაგვჭირდება ახლა. Okay, first, just briefly. პირველი მოდი მოკლედ ვიტყვი. When we enter so-called როდესაც into ჩვენ this world, ვიბადებით ამ სამყაროში შემოვდივართ ჩვენ with the help of ჩვენ 5 elements. ამას ვაკეთებთ 5 ელემენტის მეშვეობით. Just like that, და ისევე as როგორც we are exiting დაბადების this დროს, world, is also სიკვდილის going to be დროს, because აი of the ამ 5 elements. ბარდოს დატოვების დროს, ასევე ხდება 5 ელემენტის მეშვეობით. Okay, just first let me just briefly მოდი ჯერ summarize. მოკლედ So, მიმოვიხილავ ამ as I პროცესს. tell you, I don't I'm going to go through this stages as მე if ახლა მე თქვენ you are dying. აღგიწერთ Okay, very big ეტაპებს, generalization. რომელსაც Okay, it's a big გადიან ადამიანების generalization სიკვდილის because დროს. the way ეს you die განზოგადებული პროცესია, იმიტომ რომ differs. თუ როგორ ოდები You may განსხვავდება. die, you may შეიძლება die just, მოკვდე suddenly, უცებ, quick. სწრაფი You may die სიკვდილით, slowly. შეიძლება მოკვდე But no matter ნელა, how you die, მაგრამ all the არ აქვს experience მნიშვნელობა of what როგორ we call ოდები dissolution of elements, ელემენტების დაშლის გამოცდილება because they იქნება. have to disintegrate. ისინი უნდა დაიშალონ. Also, the order of how ასევე which element თანმიმდევრობა disintegrate თუ first რომელი may be different. ელემენტი დაიშლება ჯერ შეიძლება განსხვავებული Okay. იყოს სხვადასხვა ადამიანების. And also not to think about this dissolution is only going to come just about a week before you die. Let's say არ you're going იფიქროთ, to რომ die ეს sort of slowly. სიკვდილამდე ერთი კვირით ადრე იწყება. Some of us, ზოგიერთი it may be ჩვენთაგანისათვის already happening. ეს შეიძლება უკვე The დაწყებულია. dissolution, აი ეს disintegration. ელემენტების დაშლა. People like, აი მაგალითად me, him, ჩემთვის, Richard, რიჩარდისთვის, pointing at you. რიჩარდ შენ გიყურებ. Some Ჩვენ, of us, ზოგიერთი ჩვენთაგანი ამას over საკში. the hill, these kind უკვე of people, it may be already ასაკოვანები happening. უკვე შეიძლება ჩვენთვის ეს უკვე დაწყებულია. So, yes, we don't want the unexpected quick ასე one. რომ არ გვინდა, ჩვენ არ გვინდა უცებადი სიკვდილი. So, this may be coming, okay? ეს პროცესი მოდის. იქნება. And დადგება. this is a very big subject.
ეს ძალიან ვრცელი თემაა. It is because of that also we become, what do you call it? Senile? ეს არის სწორედ ამის გამო, როდესაც აი მოხუცებულებაში ადამიანები ასე ვთქვათ juvenile? Yeah? Like something like a kid. ძალამიხდილი you cannot really call it გონება senile, დაბინდულები but ხდებიან. kids also have a different way of რა არის ამის საპირისპირო სიტყვა ანტონიმი? აი ის რაც ბავშვებს ახასიათებთ, ანუ სიცოცხლის უნარიანობა, ბევრი ენერგია. how much the elements. მაგრამ მინდა აგიხსნათ, რამდენი დიდი მნიშვნელობა აქვს 5 ელემენტს ჩვენზე. და რა თქმა უნდა, senses. 5 They are like the ცნობის ორგანო, რომლებიც არიან ასე ვთქვათ 5 სხვადასხვა თარჯიმანი, ისინი ძალიან მნიშვნელოვანი არიან ჩვენი აღქმისათვის. So just imagine, for აი instance, წარმოიდგინეთ მაგალითად, you have your 2 გაქვს eyes თვალები, on your toes. და რომ გქონდეს ახლა ეს თვალები ფეხის გულებზე. Different kinds of photographs. საერთოდ სხვანაირ ფოტოებს გადაიღებდი. You'll be posting different kinds of საერთოდ photographs on სხვანაირ your ფოტოებს Instagram. დაპოსტავდი შენ ინსტაგრამზე. Different view. სხვა Everything will be კუთხიდან very იქნებოდა interesting, ყველაფერი დანახული. stuff like ხოთა that. შორის ძალიან საინტერესო. You just see things differently because you have სხვანაირად different- დაინახავდი ყველაფერს, იმიტომ რომ თვალები რომ გქონდეს ფეხის გულებზე. But მაგრამ during the death, მაგრამ სიკვდილის დროს, as you are უდომის dying პროცესში, and როცა then up- კვდები, yeah, as you are getting close to the death and up to the death, what happens? ანუ როდესაც უახლოვდები This ამას eye და is not უდომის only შემდეგ, not on your ეს face, also not on your ეს toes. თვალები არა მხოლოდ It's not შენს working. სახეზე ან შენს eye. ფეხის გულებზე, But- ისინი უბრალოდ ხრებიან, არ არიან, არსად არიან. მაგრამ You will see შენ მაინც things. ხედავ, in the most amazing way. საოცარ Because ხედავ, იმიტომ რომ finally საბოლოო you are როგორც იქნა, looking at things შენ- without the interpreter, without შენ your ხედავ secretary, ინტერპრეტაციის without your interpreter, without the go between გარეშე. middle person. აი ამ შუამავალის გარეშე ხედავ, Direct პირდაპირ transaction. უშუალოდ ხედავ. Between you and the object. შენ და And ობიექტი this could be უშუალოდ. very scary. და ეს შეიძლება ძალიან საშიში იყოს. But right now, საშიშად we're აღიქვათ, looking at იმიტომ რომ green- ახლა უყურებთ აგერ მწვანე so many ფოტოს, filters, მთელი რიგი ფილტრები და ინტერპრეტაცია So many. გაქვთ, რა მცენარეა ეს და ასე including your შემდეგ. education, whatever. ეს But მოიცავს after you მთელ die, თქვენ all of განათლებას, that's gone. იმას რა იცით, მაგრამ როდესაც You- მოკვდები ეს Okay, ყველაფერი Me, გაქრება. right now, Mr. აი მე Norbu is looking მაგალითად at ახლა ბატონი I'm ნორბუ aware ვუყურებ this is აი Karma ამ Jimba's word. მცენარეს. ეს ვინდა მიტოს სხვათა შორის აქ კარმა ჯიმბამ. So I'm looking at this marijuana, right? ვუყურებ ახლა ამ მარიხუანას მცენარეს. პლანის მცენარეა, ხო? And see, ხედავ? this is a good example. ეს კარგი მაგალითია. Me, მე Norbu, ნორბუ, green, მწვანე, marijuana, მარიხუანა, Mexico. See, Mexico. it's all related. აქვს Mexico. მთელი რიგი კავშირი Vancouver. ასოციაციური. მექსიკა, ვანკუვერი. What do you call them? Those gangsters? რას ეძახით ამ ეძახიან განგსტერებს? The Mexican gangsters? მექსიკელ Cartel. კრიმინალურ დაჯგუფებებს, კარტელი. Yeah, and then შემდეგ all that. მთელი რიგი სხვა See, ასოციაციები. Rasta, what is- რასტაფარიანელები, magalitat. and the beret and the dreadlock. See all this Dreadlock-ები. together. So this is Bereti. how I look at the green color. და აი ეს ყველაფერი Now, წამოვიდა as I მწვანე die- ფერის ანახვის შემდეგ, მაგრამ როდესაც მე ვკვდები, The sense of Norbu, აი ეს I don't know who I am. აზრი Many times. შეგრძნება, რომ მე ნორბუ I'm ვარ. not a male. ეს გამქრალია უკვე, მე არც კაცი ვარ, So არც ქალი. that's ანუ მთელი რიგი that's sort of going or gone. ან უკვე წასულია, ან იშლება, მიდის. ეს ცოდნა. Who's this guy? ვინ Be არის ეს happy, don't worry, singer. კაცი, რომელიც მღეროდა, იყავი Bob ბედნიერი? Marley, yes. ბობ მარლი, ხო?
You could be შეიძლება eating with ბობ მარლის უახლოესი მეგობარი იყო, anything to do with this. მაგრამ აი ამ სიკვდილის პროცესში ამ წონეს რო დაინახავ, By then. არაფერი ასოციაცია აღარ And გქონდეს. then actually it gets even more interesting. უფრო მეტიც, უფრო საინტერესო ხდება. Your karma შენი კარმა, is თუ შენი კარმა არის, pushing you to ასე become ვთქვათ, a pig მიგეკაჩება in East შენ, Bhutan. რომ გახდე ღორი ბუტანში. When you look at this, როდესაც შეხედავ ამ წვანეს, you will have saliva ნერწყვი coming from the mouth. მოგადგება, გექნება Because in შეგრძნება, Bhutan, რომ they feed ნერწყვი this to the გადგება. pigs. იმიტომ რომ ბუტანში ამას ღორებს აჭმავენ კანებს. Already you'll უკვე have saliva in უკვე your გექნება mouth. მის შეგრძნება, რომ თითქოს This is how the karma ნერწყვი works. გადგება. ასე მუშაობს კარმა. Well, anyway, disintegration of ეს ელემენტების დაშლა and the sense, 5 და senses, and then აღქმის 18 ორგანოების, ასევე 18 დატოს. We are not going to go through all this ჩვენ არ technique because it's really არ ჩავუხმავდებით აი ამ too დეტალებს, იმიტომ რომ vast, I think. არ გვაქვს ამისით რო. But okay. მაგრამ ვიტყვი ამას. Generally, a very ზოგადი განზოგადებული პროცესი good შემდეგია. generalization, even though it's a generalization. მიუხედავად იმისა, რომ ეს განზოგადება მოვთქვათ, ეს კარგია, სასარგებლოა. Fire element პირველი may be ყველაზე ხშირად არის ცეცხლის dissolving first. ელემენტი, რომელიც Most იშლება probably, fire element. ძირითადად. So you will have not much და heat in გექნება your body. შეგრძნება, რომ სხეული And კარგავს then earth სითბოს. element dissolves. შემდეგ დედამიწის, And then მიწის water element ელემენტი, dissolves. მიწის ელემენტი. შემდეგ წყლის ელემენტი. So there's extensive არის ძალიან extensive დეტალური ვრცელი. each time each element when they dissolve იმიტომ რომ ყოველ there's ჯერზე, extensive როდესაც teachings by აი ეს Selena Sorandra and many other თითოეული Bhardo teachings ელემენტი which I guess იშლება, you can მთელი refer to რიგი გამოცდილებები in the მოყვება text. These are ამას. translated, by the way. ეს when the არის each- ამის when the each სწავლებები, element ეს თარგმნილია. თუ რა გამოცდილება There's a ახლავს sign. თითოეული ელემენტის დაშლას, The რა outer, inner, and ნიშნები secret ახასიათებს sign მას. ამ they are ელემენტების dissolved. დაშლას აქვთ For გარე, instance, შიდა და when the საიდუმლო earth element ნიშნები. dissolve, აი მაგალითად, gravity როდესაც მიწის ელემენტი იშლება, may be გრავიტაცია, no more. გრავიტაცია ქრება, difficult to გრავიტაციის stand შეგრძნება Difficult ქრება. to sit, ვერ დგები, difficult to ვერ move, ჯდები, all that. მოძრაობა So on and so შეუძლებელი forth. So- ხდება და ასე შემდეგ. I think and when all these elements როდესაც ყველა ეს dissolved, ელემენტი დაიშლება, then მაშინ the what is it especially the air elements, the most important, the most, განსაკუთრებით, როდესაც one of the most important აერის all ელემენტი these იშლება, elements is air element, the breathing რომელიც stops, ძალიან so on and so მნიშვნელოვანია, forth. იმიტომ რომ ამ That's დროს what we წდება call სუნთქვა. აი ამ დროს ვეძახით ჩვენ სწორედ სიკვდილს, death, when the breathing stops. როდესაც მომაკვდავი შეწყვეტ სუნთქვას. Because there's still earth and what is space element. თუმცა ჯერ კიდევ დარჩენილი არის there's ერთი some ელემენტი, element. სივრცის ელემენტი. remaining. ანუ But, ჰაერის ელემენტის დაშლის სუნთქვის შეწყვეტის maybe- შემდეგ კიდევ არის I სივრცის don't know. ელემენტი დაშლილი. We'll just go through once first. მოდი ამაზე ვისაუბრებ უფრო მეც, მაგრამ ჯერ მინდა დავასრულო თვითონ პროცესი. Okay. So this is a little difficult for ახლა those who are ცოტა- totally new. შეიძლება რთული იყოს ეს მათთვის, ვინც ახალი ამ სწავლებებში. In the Tantra, ტანტრაში they talk about bindu. საუბრობენ ბინდუს წვეთზე. Just hear it anyway. უბრალოდ Doesn't მოისმინეთ matter, ეს, don't თუ worry if you გაუგებარი don't არის understand დარდოთ what I'm ამაზე. talking about. უბრალოდ მოისმინეთ. They talk about white and ისინი red drop. საუბრობენ, განასხვავებენ წითელ და თეთრ ბინდუს. Supposedly, this white drop ეს dwells წითელი somewhere
ბოდიში თეთრი ბინდუ არის სადღაც შუბლის არეალში. წითელი ბინდუ არის სადღაც ჭიპის ქვემოთ. თუ უბრალოდ გაინტერესებთ, აი მთელი ეს კუნდალინი, მთელი ეს სწავლებები უკავშირდება ამას. ნათქვამია, რომ ეს თეთრი და წითელი ბინდუ არის ის, რაც გამოიხატება როგორც მზედამთვარე, რომელსაც თქვენ ხედავთ. ისინი ერთმანეთისგან დაშორებულები არიან, ერთი თეთრი ზევით არის, წითელი ქვემოთ. როდესაც ყველა ელემენტები დაიშლება, ხუთივე ელემენტი თეთრი ბინდუ იწყებს ქვემოთ ჩამოსვლას და წითელი იწყებს ზევით ასვლას და ისინი ერწყმიან, ერთიანდებიან გულის არეალში ერთმანეთს. ამას თავისი რიგი გამოცდილებები მოყვება და ამაზე ვისაუბრებთ. Okay, so all the elements, including the element of space. ყველა ელემენტი, სივრცის ელემენტის ჩათვლით უკვე დაიშალა. Dissolve into consciousness and then დაიშალა ცნობიერებაში და ცნობიერებაც იშლება სიცხადეში. იმაში, რასაც ჩვენ სიცხადეს ვეძახით. აი ეს სიცხადე კი ძალიან ვრცელი თემა. რას ვეძახით ამას? ამ სიცხადეს, ამ ნათელს. აი ამ სიცხადეს ახსნისათვის არის მთელი სწავლებები, მაჰასანდი, ჯოგჩენი, მაჰამუდრა. მაგრამ გახსოვდეთ, ეს სიცხადე არ არის წარმოსახვითი. ეს არის ყოველთვის ახლაც კი ჩვენი საუბრის დროს. ჩვენ რომ არ გვქონდეს ეს სიცხადე, ჩვენ არ გვექნებოდა ასევე ცნობიერება. აი ეს ცნობიერება რომ დაინახო და იცნო, რომ აი ეს არის ყვავილი, ეს არის პლანი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს აღქმა უკვე ძალიან ასე თქვა დაბინძურებული, გადამუშავებულია. უკვე ძალიან უხეშია. არ ვიცი, ეს სიტყვები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, კარგად გამოხატავდნენ. აი სანსკრიტზე არის სიტყვა ვიდია. ვიდიას აქვს თვით ცნობელობა, მაგრამ ეს არ არის ცარიელი. კუდარი. მიუხედავად იმისა, რომ მას არ აქვს ფორმა, არ აქვს ფერი, მას აქვს უნარი ცნობელობის. მოდი კიდევ ერთხელ მივყვეთ. ანუ რა ხდება? ეს უცოდნელობა, როდესაც არ იცი რა არის, არის ჩვეულებრივი ადამიანებისათვის ყველაზე საშიში. როდესაც ხელმოსაჭიდი არაფერია, ვერაფერს ცნობ. For the yogis, yogისათვის, because იმიტომ რომ ისინი უკვე ბარჯიშობდნენ სიზმრის ბარდოში და სამადის ბარდოში, რომ აი ამ სიცხადესთან ურთიერთობაში შესულიყვნენ, ეცნოთ. მას ქვია პეიეშე, სამაგალითო სიბრძნე. რა ხდება, როდესაც ჩვენ მედიტაციას ვაკეთებთ,
რას ვაკეთებთ? აი მაგალითად წარმოიდგინე რომ არასოდეს ყოფილხარ ბოდგაიაში. შენ უყურებ ფოტოებს ბოდგაიაში. კითხულობ როგორ წახვიდე ბოდგაიაში, უსმენ ადამიანებს რომლებიც ყოფილან ბოდგაიაში და გიყვებიან აღგიწერენ ბოდგაიას. აი ეს არის ასეც ვეძახით ჩვენ მოსმენა, ჩაღრმავება და მედიტაცია. და როდესაც მედიტირებ, ანუ უყურებ ბოდგაიას სურათს, ფოტოს. მაგრამ როდესაც იოგი კვდება, ის უკვე ცნობს ბოდგაიას. გახსოვს, როდესაც ვამბობდი, რომ დამწყები იოგისათვის ეს ყოფის ბარდო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დროს შეგიძლია მედიტაცია, მაგრამ გამოცდილი იოგისათვის აი ეს სიკვდილის ბარდო არის სანუკვარი. რატო? რა არის, რა უნდათ იოგებს? ერთადერთი მიზანი იოგისათვის რომ განიცადოს ეს სიცხადე და ამისთვის ვარჯიშობენ და როგორც იქნა, არა იმიტომ რომ დიდი იოგი ხარ, არამედ იმიტომ რომ მთელი შენი ელემენტები დაიშალა, ისინი ეს გეხმარება, ასე თქვა, გაქვს თავისუფალი შანსი, შენი ბუნება გაიძულებს, რომ შეხვდე, დაინახო ის რისი დანახვაც ყოველთვის გინდოდა და რა თქმა უნდა გეხმარება შენი პრაქტიკა ამაში. და შენი ელემენტების დაშლაც გეხმარება, იმიტომ რომ ისინი იშლებიან. ასე რომ ჩვენ ადამიანებს გვეშინია სიკვდილის, მაგრამ გამოცდილი იოგისათვის ეს არის აი ეს არის დადგა დრო, როგორც იქნა, მივუახლოვდები დროს, მოდი, ხილად უნდა ვიყო, არ დავკარგო ეს შანსი. მათ არ ეშინიათ. But for most of the ordinary people, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანების უმეტესობისათვის, როდესაც ყველა ელემენტი იშლება, როდესაც ცნობიერებაში ჩაიშლება, ყველაფერი სიცხადეში გაიშლება, ამ გამოცდილებას მომეს ჩვენ ვეძახით ჯელ. არ ვიცი როგორ თარგმნია სიტყვა ჯელ ტიბეტურიდან. საუკეთესო ტერმინი, რომელიც ახლოს მიდის, არის გულის წასვლა. ადამიანების უმეტესობისათვის აი ეს მდგომარეობა, როდესაც ელემენტები დაიშლება და სიცხადეში გაიშლება ელემენტები, გავს გულის წასვლას, ეს თქოს ყველაფერი უკვე ზედმეტია, მთელი ეს უცოდნელობა თუ რა არის. მათთვის იმდენად დიდია, რომ ასე თქვათ გული მისდით. გონებაები ნდებათ. აი, მაგალითად ადამიანებს, რომელსაც დაბალი თვით შეფასება აქვთ და ფიქრობენ, რომ როგორი საცოდავები არიან, იმათ აქვთ იმის შეგრძნება, მაინც აი ეს აზრი, რომ როგორი უბედურები არიან, არის ასე ვთქვათ რაღაც, რასაც ისინი ხელს ეჭირდებიან და ამ სულ სიცხადეში ვერაფერს მოკიდებ ხელს. არის ეს კარგი, ცუდი, რა არის ეს? ის არ იცი, როგორ უნდა დაუკავშირდე მას. აი ეს და ეს გამოცდილება ბევრი ჩვეულებრივი ადამიანისთვის გავს გულის წასვლას ან კომაში ყოფნას. არ არის ეს კარგი ანალოგიები. Okay. So, let me define bardo in this case. From the time
ბარდოს აი ამ კონტექსტში. Elements are disintegrating. მომენტიდან, როდესაც შენი ელემენტები დაშლას დაიწყებს, ან უკდომის პროცესი დაიწყება, აი ამ გულის წასვლამდე, ამ სიცხადეში გაქრობამდე, მომენტი არის სიკვდილის ბარდო. Totally different universe. საერთოდ სხვა სამყაროა ეს. საერთოდ სხვა. And their description is just so many. If you read like Bardo Total. თუ წაიკითხავთ ბარდო ტოტელს, ტიბეტურ წიგნს, მიცვალებულთა ტიბეტურ წიგნს, მასში არის ძალიან ბევრი დეტალური აღწერა. მე ხმამაღლა და ზეპირად ვიცოდი უკვე და ვკითხულობდი ამას, იმიტომ როგორც სადესაც მე ვიზრდებოდი ბუტაში, როგორც რეინკარნირებული ლამა, ტულკუ. ჩემი ისევე როგორც სხვა ტულკუების ერთ-ერთი საქმე იყო, რომ როდესაც ვინმე კვდებოდა, უნდა მივსულიყავით და ეს ტექსტი უნდა წაგვეკითხა მათთვის, რომ აი ესა და ეს ხდება ახლა. ისეთი საოცარი ინსტრუქციები არის ამ წიგნში. მაგალითად, არის ასევე გურუ რინპოჩეს პადმასამბავასა და მის მეწყვილეს იეშე ცოგელს შორის დიალოგი. არის ესეთი რაღაცები, მაგალითად ფრაზები იქ. შენ ახლა ალბათ განიცდი, რომ თითქოს ვარდები კლდიდან. და გინდა მოეჭიდო რაიმეს. მაგრამ მეუნებამდე, მაგრამ ნუ გეშინია, არ ვარდები კლდიდან, არ არსებობს კლდე, შენი მიწის ელემენტი იშლება მხოლოდ. უსაფრთხოდ ხარ. ეს მხოლოდ მიწის ელემენტი იშლება სიცხადეში და ასე შემდეგ. მე სხვათა შორის მოკლე წიგნი დავწერე. რა დავარქვი? სიცოცხლე სიკვდილია. ამ წიგნში შევეცადე უფრო გასაგები მარტივი გამეხადა და ამეხსნა ეს პროცესი. I don't know, there's just so much. Okay. არ ვიცი. იმდენი რამ არის ამ პროცესთან, იმდენი ინსტრუქცია, იმდენი ინფორმაცია. Because death is something to do with the disintegration and the dysfunctioning of your elements. რადგან სიკვდილი is also უკავშირდება ხუთი ელემენტის დაშლას, ანუ მათ დისფუნქციას. Gradual არის ასევე disintegration of chakras. არის ასევე ჩაკრების დაშლა. თითოეულ ჩაკრას, რომელსაც ამ სწავლებებში გამოყოფენ 4 ან 5 ჩაკრას. აი ახლა ჩაკრა მათ ვინც ახლები არიან, რა შეიძლება როგორ შემიძლია აღწერო. ეს არის შენი ენერგო არხების კრებული გადაკვეთა. და არის ეს თითქოს 5 შერწყმის გადაკვეთის ცენტრი ენერგიის. თითოეულ მათგანს, თითოეულ ჩაკრას აქვს სხვადასხვა ფუნქცია. მათ ასევე აქვთ. როგორ უნდა მოვასწროთ ამის ახლა ახსნა. ტანტრის მიხედვით ენერგო არხები და ჩაკრები არის რაც რომელიც ეს არხები, რომლებიც ისინი გარეთ არის მიმართული და არეკლილი გარეთ, ისინი ქმნიან თქვენს გამოცდილებას, სამყაროს, მთელ გარემოს. ასევე ისინი ქმნიან მაგალითად განსაკუთრებულ ადგილებს. აი ერთი ადგილია კანგრა.
კანგრა, ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი ასევე geology, one of them. კიდევ ერთი ესეთი ადგილია. Many places. One is Kamakia in Guwahati. კამაკია მაგალითად ყოფილხართ კამაკიაში. ერთ-ერთი საოცარი ადგილია. So I don't think არ ვიცი როგორ გადავთარგმნო ჩაკრა. the modern people will really თანამედროვე ადამიანებისათვის რამდენად გასაგებია საერთოდ ეს. მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამაზე არ ვსაუბრობდი. არ ვისაუბრებდი ამაზე შეკრებაში, სადაც ბევრი თანამედროვე ადამიანია. მაგრამ ახლა little bit inspired by ვარ ცოტათი ინსპირირებული მწერლით მარკესით. გაბრიელა მარკესით. 100 years of solitude. Have you read? მარტოობის 100 წელი. წაკითხული გაქვთ? საოცარია. I don't know whether Rowan, if he's listening, არ ვიცი როვანი აქ არის თუ არა, ან ისმეს თუ არა, მაგრამ მას ვესაუბრობდი, როვანი ინგლისელია და მან მომცა პირდაპირ ინსტრუქცია ამ ნაწარმოების. ძალიან დამეხმარა. მან ასეთი რამ მითხრა. კოლონისტებმა დაარქვეს ასეთ ნაწარმოებს მაგიური რეალიზმი. და ეს მაგიური რეალიზმი რეალური არ არის, მაგიურია. ხოთაშორის ძალიან კოლონიური ტერმინია. და ეს დამეხმარა, იმიტომ რომ საოცარი სამყაროები არსებობს. არ უნდა იყოს ასეთი ან ისეთი. მაგრამ აქ გონება გახსნილი უნდა იყოს. რომ მიიღო ეს. ანუ მე ვსაუბრობდი შენი ენერგოარხების რეფლექსიას ანარეკლს გარეთ, რომელიც წარმოიშლება როგორც კონკრეტული ადგილები. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ასეთი ადგილი არის კამაკია. გოჰატიში. საოცარი ადგილი. რაღაც დიდი ხნის წინ ვიყავი იქ. როდესაც მივედი, მთელი ეს გოგოები ძალიან შეღებილები სახეზე, ისინი ერთმანეთის ჩამწკრივებლები იყვნენ და ყვიროდნენ მე წამიყვანე. მაშინ უკვე მითხრეს მე ვინ იყვნენ ეს გოგოები. და რა ხდება ამ კამიკიაში? შენ ბიუჯეტიდან გამომდინარე შეგიძლია წაიყვანო 1 ან 64 ეს ქალბატონი მიყავს ტაძარში, მთავარ ტაძარში იქ. უძღვნი მათ საჩუქრებს, საკვებს, დაბან მათ ფეხებს და თუ შეგიძლია დაიბან თავს აი ამ წყლით და ასევე დაალევ ამ წყალს. რომელსაც მათ ფეხები დაბანა. როდესაც მე მოვინახულე ეს ადგილი, მაშინ შევძელი დამექირავებინა, როგორ უნდა ვთქვა, ვერ დაიქირავებ მათ. შევძელი რომ წამეყვანა ერთ-ერთი ეს მანდილოსანი ტაძარში. ბედნიერი ვიყავ, იმიტომ რომ ბევრი სხვა ადამიანი იყო, ვისაც იგივე უნდოდა. საოცრები არიან. ეს მათთვის სამსახურია. გავაკეთე ყველაფერი ფეხების დაბანა დამლოცეს და იმ წუთიოსვე გაიქცნენ გარეთ მორიგი კლიენტის, არა, კლიენტი არ უნდა დაუძახო, მორიგი მორწმუნეს საშუალებლად. კამაკია მოკლედ ეს ადგილი. მაგრამ ეს ადგილები, ეს განსაკუთრებული ადგილები არ მხოლოდ ინდოეთშია, შეიძლება ნებისმიერ ადგილას იყოს, შეიძლება იყოს სადმე ნიუ-იორკში, სადმე ბრონქსში, სადღაც ესეთ ერთ-ერთ მორიგ არეულ ქუჩაზე, სადაც ენერგო არხების ნაზავი, ნაზავი
რეფლექსია არეკლა ხდება გარეთ. როდესაც შესაბამისი პირობებია. შეიძლება იყოს მაგალითად არ ვიცი, შეიძლება იყოს რაღაც მაღაზია, სადაც არის მთელი რიგი არ ვიცი, ჰოთ-დოგები, ამერიკული რაღაცები კიდია, მაგრამ თუ იქ მიხვალთ, აი ესეთ ადგილებში როდესაც ხდებით, ესენი გცვლიან, სამუდამოდ გცვლიან. სამუდამოდ. But there are also the opposite. მაგრამ ასევე არის საპირისპირო ეფექტი. არის ადგილები, სადაც არხების გადაკვეთა უარყოფით ენერგიის გამორეკვა ხდება. აი მაგალითად ბრიტანეთის პარლამენტი. არა უბრალოდ ხა რიჩარდს ვაწვალებ ასეთი კომენტარებით. აი გაკ შეგრძნება რომ გრძნობა მას. შეუძლია შენ ინსპირაცია მოგიტანოს ამ პირიქით დაგთრგუნოს. დარწმუნებულია ქონიათ ასეთი შეგრძნება რომ მოხვედრი ხავთ ესეთ ადგილებში. აი თუნდაც ერთ ადგილას, მაგალითად არ ვიცი, კანის ბაზარზე იქნება ესეთი ერთი ადგილი. სხვათა შორის კარლოს კასტანედაც საუბრობს ამაზე. Or maybe the native Indians, they believe in this. ამერიკელ ხალხების სწავლებში დაწუნებული ვარ ქონდათ აი ეს წერტილი, ადგილი, სადაც დაჯდები მათთვის მნიშვნელოვანი იყო. ახლა ბევრს საუბრობ უკვე ამაზე, მაგრამ მოდი გავიმეორებ, რომ ესე იგი ენერგოარხები და ჩაკრები ეგენიც იშლება. როდესაც ეგენიც იშლება. ფსიქოლოგიურად, მენტალურად ასევე გამოცდილება იცვლება. Sorry, this is a really difficult one. ბოდიში ეს რთული თემა და ამის შემდეგი ბარდო კი ამაზე უარესია ასახსნელად. მოდი პატარა პაუზა შევისვენოთ და შემდეგ კითხვები დამისვით და ნახავთ საერთოდ გვესმის ერთმანეთის თუ არა.